Analitikuri platforma statistas monetsemebit koronavirusis საწინააღმდეგო ყველაზე მეტი ვაქცინა ჩინეთმა აწარმოა. Ამ ქვეყნის მიერ ნაწარმოებმა ვაქცინის რაოდენობა 151 მილიონ 600 000 დოზა შეადგინა. ჩინეთის შემდეგ მეორე ადგილს COVID ვაქცინის წარმოების მიხედვით ამერიკის შეერთებული შტატები იკავებს. ამერიკამ 103 მილიონი დოზა ვაქცინის წარმოება მოახერხა, ხოლო გერმანიამ და ბელგიამ ერთად 70 მილიონ 500 000 დოზა ვაქცინა აწარმოეს. Statista აღნიშნავს, რომ ფარმაცევტული კომპანიების მიხედვით ყველაზე მეტი ვაქცინა Pfizer-მა აწარმოა და ჯამში ვაქცინების რაოდენობა 119 მილიონი შეადგინა. Pfizer-ის შემდეგ მოდის Sinovac-ი 91 მილიონი დოზა ვაქცინით, ხოლო მესამე ადგილზეა AstraZeneca 83 მილიონი დოზა ვაქცინით. Top 10 ქვეყანა, რომლებმაც ყველაზე მეტი COVID ვაქცინა აწარმოეს, ასე გამოიყურება. ჩინეთი 151 მილიონ 624 000 დოზა COVID ვაქცინა. ამერიკის შეერთებული შტატები 103 მილიონი. გერმანია და ბელგია 70 მილიონზე მეტი COVID ვაქცინა. ინდოეთი 42 მილიონ 390 000. დიდი ბრიტანეთი 12 მილიონ 200 000 დოზა ვაქცინა. ნიდერლანდები და ბელგია 10 მილიონ 496 982 დოზა COVID ვაქცინა. რუსეთი მე7 ადგილზე 10 მილიონზე მეტი დოზა ვაქცინით არის. შვეიცარია 5 მილიონზე მეტი. სამხრეთ კორეა 1 მილიონ 617 000 დოზა COVID ვაქცინა. ბრაზილია კი 200 000 დოზა COVID ვაქცინა. ამ დროისათვის მსოფლიოს მასშტაბით ისტორიაში ყველაზე დიდი ვაქცინაციის კამპანია მიმდინარეობს. ბლუმბერგის მიერ შეგროვებული მონაცემებით 497 მილიონზე მეტი დოზა არის უკვე რეგისტრირებული და ჯამში 127 ქვეყანაში. პირველ ადგილს აცრების რაოდენობით ამერიკის შეერთებული შტატები იკავებს. ამერიკელების უმეტესობას მინიმუმ 1 დოზა უკვე გაკეთებული აქვს და ეს მაჩვენებელი მეტია, ვიდრე ვირუსის გავრცელებიდან დღემდე დადებითი მაჩვენებელი იყო გამოვლენილი. ბოლო ერთ კვირაში დღეში საშუალოდ 2 მილიონ 490 000 აცრა ჩატარდა. ამერიკელები ვარაუდობენ, რომ ამ ტემპით გაგრძელების შემთხვევაში მოსახლეობის 75%-ის სრულად მოცვლას დაახლოებით 5 თვე მაინც დასჭირდება. ამ დროისათვის გლობალური მოსახლეობის 3.2%-ია აცრილი.